წარმოვადგინოთ საბუთები. დაბია, მიეცი პირადობაში ჩემ. არა, ყველამ. აქ რას აკეთებ? არი ნერვიულოთ ბიჭებო, აი ამ წამს ჩავშთავ ლაივს წამეთ. რა წამე ბიჭო, რა შეგვე? რას ვინ ხედავ ძმა? ახმა აქ ნერვიულო. რა ლაივებს მინდა გამოთე ძმა, ლაივი. რა თქვინდა ტანჯიქს ჩვენ ლაივი. არა, ჩართოს ძმაო, რაც უნდა ის ჩართოს. ჩემთან ჩართოს სიმონ მაინც იყოს ყოველი შემთხვევისთვის ჩვენ ვართ ახალი ტურისტული კომპანია ტანჯიტოპი. იმ ტოპტანჩი არ ეგერიოთ ბრატის, ვაფშე სხვა რაღაცა იყო სიმონ სადისტრიბუციო კომპანია გადაზიდვები რა. ყელამდე ევალებში გევერჭვით სიმონ კი ნაღამ დაგვიჯერ. ვაფშე სხვა პონტი არის აქ. და აქ რას ვაკეთებთ? არი ნერვიულო ტურისტები. რა მეტყობა რა ეს ვინ? ტურისტები ჩამოყვანილი. ქალაქის ხელი უნდა ვაშენოთ. ბიჭები ხო ჩამოყვანილი. ხო არაფერი დააშავ, და დავკიდე ყვერები, სიმონ რა ბოშილები ვარ. ცოტა ხუაზე ხარ. მოვდივარ სიმონ ზაში ხუაზე ხარ რაღაცა მიყვავს იქით ვათოლიერებით რაღაცებს. დაბა შეკლეო ვარ დაუძახა ჩემს მაგას. ეს არის ტობე, კლეო. რა რა ვაჭგუაზე დადგებოდა სიმონ. მე რა შეჩემა რაც მოყვა მაგას მისაღებზე ვიდგა მაგი რატო არ ადგი ხო მე მაჩუკა ტარიკა სიმონ. იასე რავი რა ჩვენ პონჩი ვართ რა რა ხთებას. არაფერი, მიხედეთ მაშინ საქმეს, აბა. კაი. კაი. აუჯიგრები რითი ტაქსაუვი. რობი რას გადავჭი? რას გადავ? რას გადავჭი? ყლეო, რას გადავჭი? კითხვა. უეჭველი ძახის მა. მე შემიძლია ტოპია გადავყვა ბეჭე დავატირი არც გამიხსნებ რა ტრუხა არის ბრანჭიასა ვიცი. ბრანჭექს! მაგათ რო გააცილე ბაპაეთი აქ მოდის სიმონ რა. მადანა დადექი ბიჭო. უეჭველი ხა? ეხსნა. რა იყო ბიჭო ბაიგობას კვტენი და ციხეში გინდა გაგვიშვა ისე ვეკითხაიო შენ სახლში ცხოვრება აღარ გინდა ჩვენი. აი რა ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. შენი კაცრობილებია რა არ იცოდი ბიჭო. ხო მაგრამ რას წარმოვიდგენდი რომ ასე მოიქცეოდნენ? ეს ვეწამეიდგენ და შენი ნაფასვაიტვინი აბა რას ვეწამეიდგენდი? კარგი რა არ იცი, ერთად ვართ გაზრდილები, მთელი ბავშვობა ჭიანჭველას ფეხს არ ვაბიჯებდი. ჭიანჭველას მელაპარაკები, რომელი ჭიანჭველა შენ ნაფასვა. ტანჯექს ხო გაათხა სიმონ? ა? გაათხა ბიჭო. ძალიან ვარ. მედი მოკიდე ხალი ჩემი ეს სათრევი ხალხი სად არის? ტანჯექი მანქანაში ჩემი. აი გაგიხსნა ხო? არა ძმა, რა გაგიხსნა? თბილისში ვიყავი, საერთოდ ვერ მოვიმხარი ტელეფონთან რომ მოსულიყავი რა. ბიზნესი წამოვიწყეთ ისევე რა და მაგრას კლასში ვიყავი ჩასულები. დემიტრი ესე, სულთანჩიკები, ჯიჯი ჰაუსი, ასე. სულ ფირმა რაღაცეები და ახლა ხალხი კითხულობს, საიდან აქვს? ნუ გზას ამდენი ფულიო და ხო უნდა გამოვაჩინო რამე რა. მერე ბაჭუახერს რომ მევითმობ იუგოსლავიაში მინდა რომ წაგიყვანო თევზის ფესტივალზე. შენ თუ არა გაქოთო თევზის სუნად. მე რა უნდა კოცნო. ჩემი ოჯახის მაცხოვრებლებო, ვისაც ჩემი არაფერი არ გაინტერესებს, გამაიხადეთ კარგი. აი, მიდი ხომ. რა ხდება დაია? ვეღარ მოგაქციე ყურადღება. არაფერი. არაფერი ახალი ჩემო მასო. თალე ღამე გავათანე მუშაობაში. გამაეხადეთ გარეთ ჩემი ფასით. იქნება რაღაც არ მეგაწონოთ კაცო. იქნება არ მეგაწონოთ რაღაცა. მოიცა ლუიზა. შეაფასო ზამან ჩემ ძმამ პროსტა ისე შეაფასოს იქნება არაფერი გაგვიფუჭოს რა. ანუ მე აქ ყურადღებას. ამ გოგო! რა გინა? რა იყო, რა ვაღავარდი რა? მე გეჩქარი ესე იგი, შენი ჰიპერმარკეტისკენ, ხო? ალო. მე საიდან უნდა ვიცოდე ძმა, მაგ შენი ნომერის. მე დაგეტაკე მანქანაზე თუ მგზავრი ვიყავი და ვეგიევიგე. მოდი მოდი სიმონ სანამ მე დაზღვევას ნახავ, მოდი ჩვენ შევხვდეთ რა ერთმანეთზე, ერთი გავიაროთ რაღაცა მაგ შენთან გასავლელი რა. კაი, მოიცი დაგიეკა. დაგიეკა და თქნა დაგიეკა სიმონ. ტოპე რა გჭირს რა? ხო გითხარი რომ დილა უნდა დაიწყო პოზიტიურად. ისე ნატანჩო სად წავიდა ამ დილა უთენია. რა გინდა ბიჭო? შენ ხო გინდა შაგთხარე ჭიქის ყავსი სიმონ ნაწყში მოიკინებ აქ დილიდან სიმონ. პოზიტიურად უნდა დავიწყო მე დილა ტუიზმი ტყნავ, ხო? რა დილა გამითენდა ეს რა დილა დება მოწევა მინდება პათათაშ მე ვერ მოვკეთის ალო დიახ, საქმეზე ვარ და ცოტა შუსტრად რომ მითხრათ. მე მოგცემთ პიროვნების ნომერს და იმას დაესვიაზეთ. კარგით, მეორე ხაზზე მერეკავებოდი. ხო შეჭი. აგი. დაგილახე, დაგილახე. მოდი აქ ვარ, ჩემი კუჭი. რა არის რა ფერის კაჭკით მოხვედი სიმონ? ჩემი. და მაგრამ შენ როგორ ხარ? კარგი. რა შვები სიმონ? სადე მეკარგი? შენ სამწუხაროდ გამოცენე ტანჯ. შენ რომ უნდა შეგხვედროდი ვერ დავიძინე. აი, ნერვიულე. რა შვები ბიჭი? ისწავლე ჯგუა. ტაჭი. მაგარი ტრანსპორტი დაგითრევი ეს. ხოდი შეიკარი. ეს არის ხო? ძალიან ჯგარია. ხარ მზა? ყველაფერში ტანჯ. მოდი ლასტიჩკა, მოდი. თუ შენ არ მოხვიდე. სათონე. იმე. დედა. დედევირიე. თუ შენ გადაღრია მამაზე ცირმა, რა არის გადასარევიყო? პირიქით გოგო, კაიო, კაი. ხო, სხვა გაკეთებული კაი არის ყველაფერი ჩემო მასდო, კი. არა, მართლა კაია დაია. კაი არა, შესანიშნავია. კი. ხო, რა თან გადავყევი მე ამის გაკეთებას. რა გაიქება გეწონათ რა. საკონელი დაინახე. რა. კარგი არის ხო, ნუ გზარი. სხვა შეგაკეთებული, კარგია. ძალიან მაგარია რა, თან მე ბიჭებისთვის მაგ დარეკილი და უნდა მევიდე, მაგრამ რა ვერ მივიქცე ის რომ სანამ ბიჭები არ მოლიან მე არ დავლოცული. რა ბიჭები, ნუ გზარი ახლა კაი, ნუ შემაგლებს ყველა, მაგრამ არა მართალ ახლა ეს ამნაირი წამოწყება არის და ეს ამ ხელა ბიზნესი დავიწყეთ ახლა. ხმარც იმას არ ვაფიქრებიო, ლუიზავო. ფული ეშოვა და გაჟოსკდა. გავაკეთე ერთი კარკაში აი ნუ გზარი დაუძახეს ყველას და დაუძახებს მო. თან დაუძახებს მო. ტელევიზია მყავს დაპატიჟებული ნუ გზარი 150 ლარი გადავიხადე. თაჭიათურას ვაჩვენებთო. და ცეცინოს სახე და მანახა რო დაინახავს ტელევიზორს ჩემ მაღაზიას გოვსკდება მარადიული ტელევიზია თუ ხამდა გოგო დაძახილი 1.8 კილოიან ციკანი გვაქვს ქოფრიდონასთვის მე რამდენად მიკეთებ მაგას რა ციკანი ნუ არ არის საჭირო ციკნის სუნი აშენის ტელევიზორში ეფიქროს ხალხმა რო გვაქვს აუ რანაირი კაი გახსნი არ დება ხალხმა რა თქოს იქ რა ციკანი არ გააკეთე ნუ გზა არავინ არ ეტყვის კაცს გახსნი არ დება გავხსნი აბა არ გავხსნი კაცო იცავდი არ მამარტყა აი დედაშა რა უნდა მოგარტყა გოგო ეს სიყვარული თუ მოგვხდება თუ არა. მოდი შენ გენაცვლე, მოდი. დავაი აბა. უზარი დაიკალე ახლა შესაძლოა ტელევიზია მოვა და არ შემარცხნა იმას. გაუმარჯოს ნაშა მაღაზინა. გამარჯოს იმას დალევა და ის გულა ჯეშიქი აქვთ. საქონელი. აუ, რა კაი შამპანია? აქეთ ბიძი. გაუმარჯოს, საისავა, ეხან ტელეფონზე რო გესაუბრე, რა. და შენ რატომ მოხვედი, შენ რა შუაში? შემოგელეს, მოდი ახლა მე უცებ აგიხსნი მე რა შუაში ვარ. მაგი მანქანა რა ჩემმა ძმაკაცმა ტესტ დრაივზე გამოათვა, ჩემზე იყო გაფონო. ნუ მაგას თავი დავანებო და მაგი ბიჭი ჩემი ოჯახის წევრია და მე ვაპირებ მოვაგვარო და ჩემ თავზე ავიღო რა. ნუ ეს ჩემთან კი არა, დაზღვევასთან უნდა გაარკვიო. ერთი წამის დამასრულებია საუბარი და ახლა გაგასაიმებ ყველაფერში. შემოგელე კაი კაცი ხარ ხო აზე ხარ და თავისთავად გეცოდინება რა ახალგაზრდობას რა პატარა პერჩიც მე გვიდუღდება რაღაცა პრიკლუჩენიები გვეჩნდება ყველაზე ხა ჩვენი პენტერა საქციელით რაღაცები ისე აქ გამოდის როგორც უნდა გამოვიდეს და თავისთავად აჩვენავათ რა გამონაკლისები. ნახე ახლა რა ხდება სიმონ პატარაზე რა შევცვალეთ თქვენი მიცემული ჩვენება რა იმიტომ ნახე ბიძი შენ ახლა უკვე ჩვენება მიცემული გაქვს მაგის შენ კაცობაზე აღარ ეისახება მაგრამ შეცვლი თუ არ შეცვლი უკვე ჩავლილი თემაა და პროსტა სიმონ ახალგაზრდა ბიჭებს სიმონ სწავლა მოწყურებულ კომანდას ქეროპასტა გაგვიგდია ხელიდან მომავალი უნდა წაგვათვა და 5-6 წელი შეიძლება მოგვიწიოს მაგი ვალის გადახდა და მე პროსტა რა მე მგონი შენც უნდა გინდოდეს რომ ასე არ გამოვიდეს იქნას ჩვენებაში ასე ჩავწეროთ, რომ აგე შვილივით ადამიანურად მოდიოდა ჩემი ძმაკაცი ტანჯექსი ძალიან ნელა კორვეტით და ნუ ისე მოხდა რომ ჩაუჭერი ჩემი იკაროსი და ავტობუსი და მოვახდინე ისაც მოვახდინეთ ხო აზე ხარ და ნუ ახლა ამას მე თქვენ პროსტა არ გეუნებით სიმონ ვიღაცა ხელსამოსაკრავი ეს ჩვენი მანქანა კომანდა არ ვარ სიმონ და აგე რაღაცა ფულები ახლაც მაგ და თავისთავად რაღაცეების დაემატება რა შენ ინტერესიც გამოჩნდება რა თუ გვენდომება მაგი საქმე რა პარასპიქ შვილო აი როგორ უნდა დავიბრავო ვიდეო საერთოდ გაქვს ნაყორები რა ვიდეო მოდი ჯიგარ მოდი შვილო მოდი აი ნახე ხედავ მოყურე აი ეს ტანჯულა ბოსი შვილი იყო ეს პლასმასები სულ მაგაგაცვიდა შემოგელეთ ჩემი დატამ არა სულს მე უთხარ შენ მაგით ფულს ვერ იშოვე მე უთხარ მართლა მასე იყო რა დაწყდნენ ბიჭო შივრები მე გითხარი მე უთხარ ჩემი რჩევა ფული ღირს შენ მოგვიტყანე დეცანი აბა ბაცო ჯიგები არ გამო არა მართალია პირველი ჯიგარი მაგრამ დღეს იმნაირი დღე არ არსებობს ნუ ისა ბაგლები მოიტანეთ გოგო რა ბაგლები ლუზარია მასამს ბაჭია ლუზა სვა რაღა დღეს დაიწყე ტალევაი ამაი მნიშვნელოვანი დღე რომაა კასახი საჭავრებელი ყვარკამემელი ტახან ლუზარი ბავშვა ლაპარაკებოდი და დადაო შენ რო დამენაკაო შენი გულისთვის დამნოკესაო და მიგნესო დამნოკესო რას ექნელებ წადი გოგო ნუ ტრაგავ წადი ბაგლები მოიტანე დროში ნასი არის ბიჭო ამას ამნაირი ისა ძალიან გლახალაპარაკის შენ ნამდვილში არ იცი რაღაცა დაია შენი არ არის და შენი სიყვარულის ადამიანი არ არის ამას თბილისში რჩევით ახლა ლუქსარიოში შემაო ეს ყველაფერს იმდენი იმიტომ ვიდგამ წელებზე ფეხს რომ შენ მინდა რომ ეს სიცოცხლის ხარისხი დაგიბრუნდეს შეჩემა და იყო იმნაირად რა ვარც უნდა იყო და გერაცვალე ჩემო მეუღლე მოუთხარე რა ვიცი დედა რო შემეგინებია შეიძლება ჯომნებულიყო მაგრამ აი მოვიდა მოდი ჩემ ბაჭოს მიეცი თუ შეიძლება ერთი ზარი შენ არ დალიო შენ არ გეხტე სხვათა შორის დღეს მარტო არის მოსული შემცნიე დაიკალეთ ხარ მოსასმელი ლუგზარ ამ თემაზე არ ხუმრობენ და შეიძლება ვაწყენიო შენს მეგობარს. რომელ ჩემ მეგობარს ბაჭო? საღა არის ძამა. შო, მე დაუბრუნდი უკვე წითელ უღრებს. ჰოპ, ჰოპ, აღარავინ აღარ არის. ეს დადის ერთი იკარუსი. ბელაიევით. შენც ბელაია გაქვს ძამია. ბელაია აქო. ბელაია რომელი არის? იმისა და მოთხოვ ერთი დუღავი ორკესტრი თუ არ დაყვებოდი ეს. მათი მათი წაღებულია იმენაღო. ასე შევიდნენ ბიჭო, აქენაც იყვნენ. დავშევის. აი, დაწუნებული ხარ რო აქ არის? 27%-ით ბიჭო, ვაგანა ვიყავი ჩემი დედა, მოდი რე, ჩაურთეთ ხუნელას რეჟიმის. ჩაურთეთ მაგაცო. არა არის საცერი მოწამე მეხა. აი, არ არის რა. იქნება ძმაკაცო, ბიჭო. ტოპია მოვა ახლა სიმონა. ნუ დამწოვ იმ კაცთან. ნუ ხარ ისე ტრუფელებს ვეძებ თქო რა. ტრუფელი. ტრუფელი. კარგი ტანჯ. მიდი მოთხარე სანამ მიდი. ჰა? არა. არ არის რა. მამიდული, გახდი ბიზნესვუმენი და აღარ გინდა აღარავინ. თქვა გვალისწილება, რა ვარ მამიდა სხვრიალებო. სპეცო მარ დაგირეკეთ. სპეცო მარ და ოხ მამ. რა ფარმაცენი. ეს მამა მიჯმულები ვერ მოხდა. გამარჯობათ კაცებო. გაგიმარჯოს ბიჭია. რა ვახარ წამოდი მამე. მოდი დავაი. მართალოს მამიდა. ჩამოართე ბიჭო ხელი ჩამოართე. გამარჯობა, გამარჯობა. ეს ჩამოგართე სამარაში მომაწოდე ბიჭო. ნუ გზარა. ხარ ისევ 1%-ია პოლნიწილში. ჯერ გადამგოსნა შევირიშვილო ჯერ. რა იყო ბიჭო? რა ვაღარავინ აღარ გინდა მაგისა და ჩაბამ დარეკა საერთოდ არ მოუკითხიბო როცმო SMS-ი მაინც მომწეროს წვერის პასუხს თავი დავარებოთ. რა მიც რამდენი გივია სიხარული ძემ. რო აღარავის კითხულობს. მე რო ვიშოვა გეყოფა შენც. გაშოვნიეთ ვიზია, გაშოვნიეთ. მე ბიჭო ყველას გაშოვნიეთ. პატარა ეს შენი მამიდა შენის პლიადა თუ მოხვალ ცოტა ხასიათი. მიდი გაგათებში მოუტენი ამას. მე მინდა მოვიფერო ვალერის გარდა აბსოლუტურად სულ ყველას. მაგან პირველ რიგში ჩემ მეუღლეს მიაყენა შეურაცხყოფა დღეს თუ აქ არ არის. და მერე ჩემი მეუღლის მეუღლეს მიაყენა ამ ყველაფრით შეურაცხყოფა და მის ძალიან მაგარ ოჯახს. მოდი თუგენა, აგრე პატარა ვირის თავი ბოს, მინდა რომ მოვასმენიო. ერპოჩუა ისტორიას მოგიყვებთ. სტალინი მოუთხრა დაუძახა თავის საყვარელი ჯარას ანატოლი კალენკოს. მე გიყვებოდი ამას ერთხელ შენე. ანატოლიო, ამ ხანო მოდი აქო. გესმენ თავარი სტალინი თავის თავად რა ვარ ხდება? დეგას მომავალ. რამდენი კაცი დახვრიტე დღესო? რამდენი კაცი დახვრიტეო? 160 კაცი მივახრიტე დილაზეო და მერე პატარა იკარუსით მევიდნენ კიდევ 39 თუ 40 კაცი, ზუსტად არ მახსოვს. ზუსტად არ გახსოვსო. ხო და თუ არ გახსოვს, ზუსტადო. წადი ახლა და შენი თავით შეათავე 40 კაციო და გამიდევი საბუთებიო. წევიდა ანატოლი კალენკო და ეხვრიტა თავი, ნუ თავის თავად მოუტანეს ხედარ მე ნახე სტალინმა ჩაგეთვალა ანატოლიო. რა მეცინი ხარ? გეიგებ იციან მე ახლა რა მოვყევი და რა ვთქვი? არა. მე ვერ გევიგე და ბაჭიამ გეიგო, ბაჭიამ. შენ ბიჭო, გლახად ეჭხანავები. ვისახლებებ შენ ნაპასვაო. რა წუდი ფესეზე მთელი დღეა, ფაქტზე და შემოატყავე. გოში რატო ხმუდი აუ რა კაია, აუ რა კაია. აფლი მადია და შენ ნაპასვაო მთელი ხამე ხმუილობდი იქალას იმ. მეც მაგ მთელი ხამე ჩემი ტელეფონის არის საერთოდ აკაჩუებულა ხან ვინ ახელ ხან ვინ რატო მითხრა ის? მე მივეცი ნომერი შეჩემ. რატო მიეცი მე რა ჩემ ნომერს რატო ვაწევ? შენ ნაპასვაო, შენ თავზე რატო აიღებ? ან როდემდე უნდა ვიარო წლებზე მითხრა ის? როდემდე? ვინ გადაგიხდის პუსტო? ნუ ისა გადაგიხდის გონია და გიპაჭკავს და მოგცემს თუ ეს ყლე მოგცემს ახლა რო ათხრევიებ რაღაცეებს. და ჩემის იმედი რაღაც პუნქტში სულ მაქვს. არ ლასერი არ ვერაფერი ვერ იპოვო დილი და მოდი მე გადავიყვანე ჭკუიდან. მე უნდა მაგ ეთი აპირებ გადახტასკო ბიჭო. ფული გადასახდები. ეთი აპირებს სულ არიანი გთხოვ. ეთი აპირებ გადახტას. მოგინო. მამინდა უცალიან დიდა სიმართლობა განმუცხადო. თქვენს ტელერადიო კომპანიას ჩემი დიდი ოჯახის პატარა საქმის გაშუქებისთვის. თავს არ გამიგაფშველო და ძალიან ვთხოვთ სწორად გამიგეთ. რაიონის მასშტაბით ამნაირი მაღაზია არ არსებობს. ძალიან დაესიზვრება ხარ ციცინოს სულთანჩიკები და ჯიჯიხაუსები და მაგნაირი ფოე ისინი დაწამლეს ბავშვები ვანაში გაკეთებული ლიმონადები. მე მინდა ერთი პატარა ტაპი, ერთი პატარა ჩანახატი წაგიკითხოთ ჩემი შემოქმედებიდან. მაშვილო, ჩემი ძირითადი პროფესია პედაგოგობა არის, ხელოვნების პედაგოგი ვარ. ქუთაისში დავამთავრე პედაგოგიური. ეს ფულობია რო იყო, მაშინ დავამთავრე უფასოდ. მაშინ. ხო და მინდა რომ ერთი პატარა ჩანახატი წაგეკითხოთ. მე მაშინ. დადას გულოდა, დადას ლამპარო. სიამაყევდა დადას წარმტაცო. ცხოვრების გზებზე მყარად მავალო, შენ ზღაპარი ხარ დედას ვარსკვლავო. ჩემო ნატრულო, ჩემო ზაფხულო, შემოდგომავდა თვით გაზაფხულო. ზამთარი დაგავიწყდა, შენ დედა მოტყლა. ჩემ ბიჭს ლაპარაკობ. მას ერი აბსოლუტური სირივი. მოგზარე. სხვები ჩავწეროთ არა გუჯი? ეს ბავშვი ჩაწერეთ ეს ბავშვი ჩაწერეთ. სულ შემთხვევით. როგორ მოგწონთ ახალი მაღაზია? მაღაზია ძალიან მომწონს, მაგრამ მე მინდა სალამი ვუძღვნა ამ მაღაზიის შემოქმედს. მაგალითს დედობის, მაგალითს ცოლობის, მაგალითს პედაგოგობის და ახლა უკვე ბიზნესლედობის. განაცვალოს მამე. ლუიზა ვიცოლა, თქვენი მეუღლეც რო ჩავწეროთ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, მოგზარ. ჩაწერე, ეს უნდა ჩაწეროთ პირველი ეს არის ოჯახის ბუდე. მაშალი დაგიდა. რა იგოგო? ჩავჭამეს და რა უნდა ჩაწერე ახლა ეს ერთი ჩაწერა. პირველი შველო საერთოდ მოგზარი უნდა ჩაგაწეროთ. ეს არის რა ვიცი ოჯახის მაჩენალის ბუჯიც, ეს არის ოჯახის. კაი, ამ ესეთი ეს მოპიქრე. მოდი ბიჭო, მოდი ახლა. მე კი, მე რა ვწერ, მე რა ვიცი, მე რა ვარ? დღედაბასაროჩკები ისე ვარ. ეს არის ტელევიზორში კი. ხო, მე და მოგზარი დაიწყე. აკადემიურად რა ვარ ცეცხლ. მასკენ და რა. არ გაშლება მაგ. დიახ. მე დავიბადე საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკაში რაღაცა საუცხოო დროს რა. აი წარმოიდგინეთ, მაშინ ტელევიზორები საერთოდ არ იყო, რადიოსმენისგან ყურევინა სისხლი მომდიოდა. ხო, კარგი ესეო, ეგ არის. კარგი არის კაცო, აბა. ბატონო ნუგზარი, თუ შეიძლება რჩევა რომ დამწყებ ბიზნესმენებს, რა არის საჭირო ბიზნესის დასაწყებად და შემდეგ სამართავად. ცოლი, კარგი ცოლი არის ეს. ოდეში ნუგზარი. პირველ რიგში კაი კაცობა, ადამიანობა, სიყვარული, ბიძაშვილობა, სისხლით ნათესაობა და ბრაჭი უნდა გაანცი, უნდა ადგე ფეხსა და გააკეთო ის ყველაფერი. შრომაც კაცო, შრომა რა, გრახი კი არ არის, ჩემი მეუღლე დღე და ღამე შრომობს. რაზეა საუბარი? შვილო, ბოდიში, მე რა ვარ, მე ტელევიზორს სულ უყურებ კაცო. ხო ეწერება ხოლმე აქ. ნუგზარი ჩუბინიძე დაეწეროს მაღაზიის პოლნიცილის ფლობელი და ეგ იქნება და კაი ხო, წევედი ახ მე უნდა დავლევ, შო. მოდი ბიჭო, მოდი, მოაჭახო. ახლა ამ თხიალა გოგოს და ამ გაბუძგული ბიჭი არიან აქანა ჩვენთან მოსულები და მოდი ამათ გავუმარჯეთ რა. მიკროფონი უკავია, კამერა უკავიათ. მოდი, აბა. ატრაკებენ რა თავის იმას. ტოპე, მოხვედი? მე ვედი. კაი, რა გჭირს რაზე ნერვიულობ? ყველაფერისი. შენ კიდე მარიამოზე ნერვიულობ. რა კიდე ბიჭო, რა შემეცი? მაი ვინ ახსენა ძმა ვაფშე მაიამოს? კაი, დაწყნარდი, მოცვის ჩაი მაქვს და გაგიკეთე. გადი ბიჭო, აქედან მოშადი, აქედან გაჯვი, აქედან რა მოცვის ჩაი? მოცვის ჩაი კი მაიამოს ჩაი გამიკეთე და მომიყვანე მე დამიჯინე აქ სახლში. ისე ნატანჯო სადაა, მთელი დღეა ვურეკავ და არ გამოჩენილა, დღეს მაგის ჭურჭლის რეცხვის დღეა. ჰა, გამოჩენილა ხო? მაგის შენი ძმა კაცი სიმონ ისე მიკაჩავდა, იმედია თავს დეიბდიდავს, რომ მაგ სიტუაციიდან რამენაირად ყოველ შემთხვევაში მე მასე მევიქცეოდი ძმა. კიდე იჩხუბეთ ხო? ვიჩხუბეთ? ჩემი დედა დავატირე. ალბათ როგორ ნერვიულობს საწყალი. კაი, მე ამას მოვხვეტავ. შენ იყავი. ნერვიულოს. ჩემ ლოდის დედევეჯვა სახლიდან. ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ ჩემი ოჯახის და მოდით ახლა, დავაი, მოდი მოდი, ბიჭო, მოდი. მოდი ამ შედავ. მოდი, ბიჭო, მოდი. ხელა დაიმათ ახლა. მოდი მამი და იმა მამი კიდე ხელე იმას ქმნიან და იმათ თან დავაი, დავაი. ლუდა გაიგო, ლუდა გაიგო. აი, აი, გილაძე, სულ ყველა გილაძე. აბა, სონია. დავაი, დაასხი, დაასხი. გილაძე, ინტერვიუ დაასხი, ერთი ინტერვიუ ვიდა. რა ვიცი, მეტი რა უნდა. ეს ოჯახი არის ოჯახი. ეს ოჯახი არის ჩემი მაგარი ოჯახი. მოღროს გევიზე. მე მეტი სამიზარი არავინ არ ყავს. არა, მამი და. მე ამ ოჯახში მithია სიყვარული. მე და უგოღარ ერთი ძმური. ბრუტო კაცო შენ რა შენ ვიყარ არ მომიყარ. აბა დაშვები ჯიგარო. ხო ყველაფერი ისეა რა ჩვენ გვინესემი. ოკეი, დაეკე და მოვალ. კაი დაგირეკა. სად ვიყავით ბრატ? სრო კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ, შენ რა მეხოდი მიგენატრე ბრატ. მაგეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პარა დარჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბრატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდია მიხსენი მოგისმენთ კამანდა, ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაო და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან, რამე გინა? მოდიან, რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენს. ტოპე არასწორებს არ უტადებს არის ფაქტი. შეთესლო ვაჟა-ფშაველას რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.